საბერძნეთში პარტიებს შორის კოალიციის ფორმირებაზე მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ქვეყნის პრეზიდენტმა მთავრობის ფორმირების მანდატი მემარცხენე კოალიციის ლიდერს მიანიჭა. დავალების შესასრულებლად მას მხოლოდ სამი დღე აქვს. თუ უახლოეს დღეებში კოალიციური მთავრობა ვერ ჩამოყალიბდება, ერთ თვეში საბერძნეთი ევროზონისა და საერთაშორისო სავალუტო ფონდისაგან ფინანსურ დახმარებას დაკარგავს, რაც ქვეყანას დეფოლტით ემუქრება. საბერძნეთის პოლიტიკური მომავალი გაურკვეველი რჩება. საპარლამენტო არჩევნებში მეორე ადგილზე გასული რადიკალური მემარცხენე კოალიციის ლიდერი ალექსის ციპრასი პრეზიდენტის დავალებით მთავრობის ფორმირებაზე მოლაპარაკებებს იწყებს. როგორც მოსალოდნელია, ალექსის ციპრასი თავის ირგვლივ იმ პარტიებს შემოიკრებს, რომლებიც ქვეყანაში მკაცრი ეკონომიკური რეფორმებისა და ევროპული ფინანსური დახმარების წინააღმდეგ გამოდიან. საბერძნეთის ეროვნული ვალი საერთაშორისო კომისიამ უნდა გამოიძიოს და მის გადახდაზე მორატორიუმი უნდა დაწესდეს. ეს არა მხოლოდ საბერძნეთის, არამედ ევროპული კრიზისია და გამოსავალიც ევროპულ შარჩევებში უნდა მოინახოს. 2012 წლის დასაწყისში საბერძნეთის კოალიციური მთავრობა ევროკავშირსა და საერთაშორისო სავალუტო ფონდს 130 მილიონი ევროს მოცულობის კრედიტის გამოყოფაზე შეუთანხმდა. თუმცა ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარების გათვალისწინებით საბერძნეთი შესაძლოა ივნისში მომდევნო ტრანშის გარეშე დარჩეს. ევროკავშირი კი დათმობაზე წასვლას არ აპირებს. The program countries they have no იმ ქვეყნებს, რომლებიც ევროკავშირის ფულად დახმარებას იღებენ, ორი ალტერნატივა აქვთ. აკისრი ვალდებულებები შეასრულონ და ეკონომიკური რეფორმები გაატარონ, ან დეფოლტი გამოაცხადონ. იმ შემთხვევაში, თუ ულტრამემარცხენე ძალების ლიდერი კოალიციის ფორმირებას ვერ შეძლებს, პრეზიდენტი მთავრობის ფორმირების მანდატს არჩევნებში დამარცხებული მემარცხენე ცენტრისტული პარტიის ლიდერს გადასცემს. თუ ეს მცდელობაც წარუმატებელი აღმოჩნდა, ბერძნებს პარლამენტის არჩევა ერთ თვეში ხელახლა მოუწევთ.